გათბობა გაგრილების სისტემებისა და საყოფაცხოვრებო ტექნიკის მსოფლიო ლიდერის მიდიას ფრენჩაიზ მაღაზია უკვე გორშია. ახლა უკვე ადგილობრივი მოსახლეობისთვის კიდევ უფრო მარტივი, სწრაფი და ხელმისაწვდომი გახდა მიდიას ტექნიკის შეძენა. მიდიაში დაგვხდებათ გათბობა გაგრილების სისტემებისა და საყოფაცხოვრებო ტექნიკის ფართო ასორტიმენტი. მაღაზიის გახსნის აღსანიშნავად 21 და 31 მარტის ჩათვლით სპეციალური შეთავაზებები იმოქმედებს მაღაზიაში მისული მომხმარებლებისთვის. 50%-მდე ფასდაკლება გავრცელდება ყველა კატეგორიის შერჩეულ მოდელებზე. 21 და 22 მარტს მომხმარებელს ექნება შესაძლებლობა ფასდაკლებასთან ერთად მიიღოს საჩუქრებიც. მაღაზია მდებარეობს წმინდაწყლის დასახლებაში, პუშკინის 2 ნომერში. მიდია საქართველო აქტიურად განაგრძობს საცალო ქსელის გაფართოებას რეგიონებში. სულ რამდენიმე თვეში ქუთაისში კომპანია თანამედროვე კონცეპტ შოურუმს გახსნის, სადაც მომხმარებლებს საშუალება ექნებათ ადგილზე გაეცნონ და გამოსცადონ მიდიას უახლესი ტექნოლოგიებით შექმნილი ინოვაციური პროდუქცია. გორში გაიხსნა მიდიას მაღაზია, სადაც წარმოდგენილი არის სხვადასხვა სახის საყოფაცხოვრებო ტექნიკა, როგორც მაცივრები, კონდიციონერები, ასევე სარეცხის მანქანები, წვრილი ტექნიკა. ჩვენთან მოსულ მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა გადაიხადოთ სხვადასხვა ბანკის მეშვეობით, ასევე განვადება კრედო ბანკის დახმარებით. რაც შეეხება მიწოდებას, გვექნება როგორც გორში, ასევე რაიონებში მიწოდება მაქსიმუმ 3 დღის ვადაში. გორში მიდიას მაღაზიის გახსნა ჩვენთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ნაბიჯია, რამდენადაც ვფიქრობთ, რომ ეს ქალაქი წარმოადგენს ცენტრალურ ნაწილს რეგიონის და აქვს დიდი სამომხმარებლო პოტენციალი. ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, რომ მარტივად ხელმისაწვდომი გავხადოთ ადგილობრივი მოსახლეობისთვის მიდიას პროდუქცია. გახსნასთან დაკავშირებით მოვამზადეთ სპეციალური შეთავაზებები, თვის ბოლომდე მომხმარებელს ექნება შესაძლებლობა, რომ შეიძინოს მიდიას ტექნიკა ფასდაკლებით და ასევე შენაძენზე მიიღოს საჩუქრები. გორში მიდიას მაღაზია მდებარეობს პუშკინის 2 ნომერში. შეუძლია მომხმარებელს გვეწვიოს და ადგილზე შეიძინოს სასურველი პროდუქტი მიდიას მრავალფეროვანი ასორტიმენტიდან.